საოკუპაციო რეჟიმის აგრესიული პოლიტიკა და ქართული ოცნების პასიურობა საკუთარი მოქალაქეების დასაცავად გააპროტესტეს დღეს რუსეთის საელჩოს თანამშრომლობა პარლამენტთან გაგრძელდა. საზოგადოება მოითხოვს მთავრობამ ყველა ბერკეტი გამოიყენოს საოკუპაციო რეჟიმის უკანონო ტყვეების დასახსნელად, მათ შორის ზაზა გახელაძის. 12 წლიანი პატიმრობის მისჯიდან 4 დღის შემდეგაც ოჯახს სახელმწიფო სტრუქტურებიდან პირდაპირ არავინ დაკავშირებია. უცნობია მიმდინარეობს თუ არა მზადება სამართლებრივი დავის გასაგრძელებლად. სანამ ოჯახი დახმარების მოლოდინშია გახელაძის სახლთან, სამართალდამცველები პატრულირებენ. ახლობლებს ეჭვიათ, რომ მთავრობას პროტესტის შახშობა სურს. სოფლიოს ყველა ადამიანს, ვისაც შვილი დახმარება შეუძლია, ყველას მოუწოდეს დაგვეხმარონ, ჩემი შვილი დაეხსნა. უკანონო განაჩენიდან მე-4 დღესაც ზაზა გეხელაძის ოჯახი ისევ ინფორმაციის მოლოდინშია. არ იციან რას აკეთებს მთავრობა ოკუპანტების ტყვეობაში დარჩენილი საქართველოს მოქალაქის დასაბრუნებლად. არანაირი ინფორმაცია არ გვაქვს რას აპირებს ზაზა ამ საქმის შესახებ, გასაჩივრებს თუ არა. ჩემ შვილს საკმარისი არგუმენტები ჰქონდა საიმისოდ, რომ დაეცოთ, მაშინ არ დაეცოთ. ეხლა ჩემი შვილი იქრანაირად გასაჩივრებს. ზაზა გეხელაძის სახლთან ახლა პოლიცია პატრულირებს, თუმცა რამისნით ოჯახს პასუხი არ აქვს. სოფელში ფიქრობენ, რომ პატრულირებს მთავრობა ოჯახს აკონტროლებს, რადგან განაჩენის გაგების შემდეგ ოჯახმაც და სოფელმაც პროტესტის გზას მიმართა. ოჯახმა არც ისიც ის, რომ უკანონო პატიმრის საკითხზე პრემიერის სპეციალური წარმომადგენელი საუბარს გრიგორი კარასინთან აპირებს. თუ შედგა სატელეფონო საუბარი თქვენ შორის? ჯერ არ ყოფილა, ზუსტით არის შესაძლებელი. ზურა ბაბაშიძემ არ დააკონკრეტა, როდის დაელაპარაკება კარასინს და დააყენებს თუ არა ტყვეობიდან კიდევ 4 მოქალაქის გამოხსნის საკითხს, რომლებიც ზაზა გახელაძის მსგავსად საოკუპაციო რეჟიმის ციხეებში არიან. ვიდრე ხელისუფლება დუმს კრემლს ოკუპაციის შეწყვეტა და ტყვეობაში მყოფი გენადი ბესტაევის, ზაზა გახელაძის, ლაშა ხეთერელის, ირაკლი ბებუას და რამაზ ბეღელურის გათავისუფლება თბილისიდან აქტივისტებმა მოსთხოვეს, რომლებიც რუსეთის საელჩოსთან შეიკრიბნენ და საქართველოს ჰიმნი შეასრულეს. საკუთრებული შემთხვევა. მე მინდა ამაზე გავამახვილო ყურადღებას. პირველად 2008 წლის შემდეგ რუსები შეიარაღებული პატრული გადმოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე. ცეცხლსასროლი იარაღი დაჭრა საქართველოს მოქალაქე და გაიტაცა. ანუ 2008 წლის შემდეგ ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება დაარღვია რუსეთმა. მინიმუმ გაეროში სპეციალური სხდომა უნდა მოწეულიყო ამ საკითხზე, არა მხოლოდ ზაზას პიროვნების გამო, არამედ თავად აი ამ აგრესიის ფაქტის გამო. ვერ გაითვალისწინებთ რა მოხდება, რა მოუვათ თავში, რა მოუტრიალდებათ. და რა ვიცი, ძალიან მათი სიცოცხლე მგონია, რომ საფრთხეშია ყოველ წუთს და ყოველ საათს. რაც უფრო მეტი აქტიურობა იქნება საზოგადოების, უფრო მეტი რეაქცია იქნება სოფლიო საზოგადოების მხრიდან და უფრო მეტი დისკომფორტი შეიქმნება რუსეთის მთავრობას თავისი ძალადობრივი საქმიანობის გამო. აქციას ოკუპანტი ქვეყნის საელჩოსთან რუსეთის მოქალაქეები შეუერთდნენ, რომლებიც პუტინის რეჟიმს ჯერ მოსკოვში ებრძოდნენ. აბაშიძე კარასინის ნებისმიერ შეხვედრას შედეგი მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება, თუ კი მთელი საზოგადოება განახორციელებს ზეწოლას. 2008 წლის ომის დროს ჩემი ნათესავები დაიღუპნენ. ისინი მშვიდობიანი მოქალაქეები იყვნენ და რუსების ჭურვებს ემსხვერპლნენ. პუტინი დამნაშავია. რუსეთის საელჩოდან აქტივისტები პარლამენტისკენ დაიძრნენ. მარშრუტის საკანონმდებლო ორგანომდე ისე გაიარეს, რომ გზადაგზა ჩერდებოდნენ და გამვლელებს უხსნიდნენ. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლაში გაერთიანდნენ. ჩვენმა ხელისუფლებამ უნდა დააყენოს საკითხი საერთაშორისო თანამეგობრობასთან, რომ რუსეთს დაუწესდეს სანქციები ჩვენი 5 თანამოქალაქის დაკავებისთვის და მათი ტყვეობაში გაშვებისთვის. ჯანდაბა გადადგეს ბოლო-ბოლო, თუ ვერაფერს ვერ აკეთებს და მაშინ ვინც მივა დავით კაცარავასნაირი კაცი აირჩიონ ხელისუფალად და ის გააკეთებს რა რაღაცას და გახარია ხო ხედავთ რომ რუსია და არაკეთ. ანტისაოკუპაციო მსროლობა პარლამენტთან დასრულდა. აქციის ორგანიზატორებმა მორიგი მასშტაბური აქცია დაანონსეს, რომელიც სხვილოს ციხესთან ზაზა გახელაძის გატაცების ადგილას შაბათს გამართება.